პირისპირი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში გადაცემის დასკვნითი ნაწილი სტუმარი, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, კოალიცია ქართული ოცნებიდან ბატონ გიორგი მასალკინი. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. კეთილი ბატონ გიორგი, ჩვენ მოვისმინეთ და თქვენც ალბათ მოისმენთ თქვენი ორი კოლეგის შეფასებას კანონის სესიასთან დაკავშირებით, იმ პოლიტიკურ პროცესებთან, საკანონმდებლო შემოქმედებასთან მიმართებით. მე პირადად დამჭირდა შთაბეჭდილება დილება, რომ თქვენი ოპონენტების შეფასებიდან მართველი გუნდის წარმომადგენელთათვის ბოლო სესია იყო, ესე ვთქვათ, წარმატებული იმ თვალსაზრისით, რომ მხორვალე პროცესი, ემოციური პროცესი რაღაცნაირად თავის პოლიტიკურ კალაპოტში ჩაჯდა, რაც ალბათ საკანონმდებლო ორგანოს მუშაობის სტილი უნდა იყოს. თქვენ როგორ შეგვიძლია დაგხრჩათ, როდესაც ამ ყველაფერს ანალიზს უკეთებთ? დავიწყოთ იმით, რომ უნდა ვაღიაროთ, რომ ბოლო დროს ძალიან ბევრი დაძაბული სიუჟეტი ნახა მაყურებელმა უმაღლეს საბჭოს ბიუროს სხდომიდან თუ სესიიდან. აქ ორ მაგათ შეიძლება ეს შეფასდეს. ჩემი აზრით ეს დადებითი პროცესია. შეიძლება ითქვას, რომ პირველად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს მუშაობის პირობებში ჩვენ მივიღეთ მრავალპარტიული პარლამენტი. ყოველთვის იყო დომინანტი პარტია, დაწყებული 91-დან, რომელიც აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, წყვეტდა ყველა საკითხს. დღეს ჩვენ ახო ხედავთ, დღესაც თქვენ ყავდათ ერთი პოლიტიკური სუბიექტი, მეორე პოლიტიკური სუბიექტი, შეგეძლოთ მოგეწვიათ კიდევ ერთი პოლიტიკური სუბიექტი, დამოუკიდებელი დეპუტატი და ვარ მე როგორც მართველი გუნდის წარმომადგენელი. ანუ ჩვენ ყოველთვის სელექცია პოლიტიკური ლანდშაფტი ყალიბდება ძალის მატარებლებზე შევაჩერებს და მაყურებელმა უნდა იცოდეს, იცის ბუნებრივია, რომ პოლიტიკო უმაღლეს საბჭო არის პოლიტიკური ორგანო. პოლიტიკურ ორგანოში უნდა ხდებოდეს პოლიტიკური დებატები. თვითონ პარლამენტი წარმოიშვა სიტყვიდან პარლე, სადაც ისავს ლაპარაკს, საუბარს, ხო? აქ უნდა წლებოდეს, აქ ყოველთვის უნდა იყოს პოლიტიკური ნებათა ღელვა, ბუნებრივია, ამან არ უნდა შეუშალოს ხელი საქმიანობას, არ უნდა შეუშალოს მოსახლეობის ინტერესებით გათვალისწინებას, მაგრამ ამის გარეშე ძალიან ცოტი იქნება, რო არ ყოფილიყო ოპოზიცია, ეს უმაღლესი საბჭო დაემსგავსებოდა იმ უმაღლეს საბჭოს, რომელსაც ადრე ჰქონდა ადგილი, როცა ყველაფერს წვეტდა ერთი პიროვნება. გასაგებია. ანუ ამ ხრივ მე დადებითად ვაფასებ იმ დაძაბულ საგამზაფხულო სესიას და ველოდები საშემოდგომო სესიას. წინა ხელისუფლებას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? მე გულისხმობ ყველა წინა ხელისუფლებას. არა, ლაპარაკი ახსენეთ პარლამენტთან მიმართებით და მე, ასე ვთქვათ, ასოცირება გამიშთა მათი ერთ-ერთ საარჩევნო ლოზუნგის საქმე ლაპარაკის ნაცვლად. ამაზე სხვათაშორის მინდა გითხრათ, როდესაც ჩემ საბიზიტო ბარათებს უცხოეთში ყოფნისას ვაძლევ, ბევრ ძალიან უკრის, იმიტომ რომ თვითონ ტერმინი უმაღლესი საბჭო, ადრე უზენაესი გვერდქვა, ცოტა აღიქმება, ცოტა ძან ისეთ აღმოსავლურ სტილში და ყველა გვექნება რა ორგანო ხართ ასეთი ეს უმაღლესი საბჭო და სხვათაში ინიციატივით შემოვალ მალე, რომ შეიცვალოს ჩვენი დასახელება და დაერქვას რაღაც სხვა სახელი, უფრო ახმადი საერთაშორისო არენაზე, იგივე რა ვიცი, აჭარის პარლამენტი ან რაიმე სხვა. არა, მე გულისხმობდი ბუნებრივი უმაღლეს საბჭოს წინა მოწვევის, როდესაც პრაქტიკულად ამ ხელა ინტერესს ჩემი აზრით მოსახლეობიდან არ იწვევდა ის. ანუ მე კი არ ვამბობ, რომ ძალიან კომფორტულად ვნობ თავს, როდესაც პრინციპში უმცირესობაში აღმოჩნდით, ხო, უმრავლესობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ქვეყნის ინსტიტუციონალურ განვითარებისათვის ეს დადებითი პროცესია. გასაგებია თქვენი მოსაზრება. რაც შეეხება კონკრეტულ გადაზღუდილებებს, რომლებიც ეხება საკანონმდებლო რეგლამენტაციებს, ინიციატივებს ამ თვალსაზრისით, რომელიც გათვალისწინებული იქნა ორივე მხარის მიმართ, ან მრავალი მხარის მიმართ, მრავალ ასე ვთქვათ, მხრივი ახსენე თქვენ პოლიტიკური ძალის მატარებელი ორგანოა და ინიციატივები, რომლებიც დაიბლოკა ამ კუთხით. აგრეთვე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების რაკურსით როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? იყო ნაყოფიერი საგაზაფხულო სესია ამ თვალსაზრისით აჭარის უმაღლესი საბჭოსთვის, ზოგადად როგორც ორგანოსთვის, არა მაგალითად მართველი კოალიციისთვის ან ოპოზიციისთვის? გასაგებია. თქვენ სწორად აღნიშნეთ, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე დაძაბული აღმოჩნდა ეს საგაზაფხულო სესია, ჩვენ ბოლოს მაინც მივახციეთ იმას, რომ აი ბატონმა თემურიმ აღნიშნა ჩემმა წინა გამოსვლებმა, რომ ჩვენ მოვახერხეთ მაინც პოლიტიკურ ფორმატში გადაგვეყვანა ეს ყველაფერი.
რამდენად ნაყოფიერი იყო შეუშალა თვალახერი ეს უმაღლესი საბჭოს მუშაობას, გარკვეულად შეუშალა, ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრ დროს ხარჯავთ ამ ასე ვთქვათ ურთიერთდაპირისპირე დაპირისპირების პროცესში, ძალიან ბევრი ენერგია იხარჯება და შრომა, მაგრამ მე ვთქვი, რომ მაინც ნაყოფიერი იყო, იმიტომ რომ მოდით ვაღიაროთ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ მშენებლობის პროცესში ვართ, ის რასაც ქვია ქვეყნის მშენება, რასაც ქვია დემოკრატიის ჩამოყალიბება. ეტყობა ჩვენ მაინც მოგვიწევს იმ 40 წლის გავლა, არა მარტო მეტაფორულად, არამედ რეალობაშიც, შეიძლება ცოტა ნაკლები, შეიძლება ცოტა მეტი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვხედავ, როგორ დგება სახელმწიფოებრივი აზროვნება, როგორ დგება ინსტიტუციონალური, ასე ვთქვათ, როგორ დგება ინსტიტუციონალურად სხვადასხვა თუნდაც შტოების მუშაობა. მაკონტროლებლის ფუნქცია. ჰა? მაკონტროლებლის. ხო, აი ამაზე გადავდიოდი, ვთქვათ, თქვენ ისიც რომ იყო გარკვეული პრობლემები ამ შტოს შორის, ხო? აღმასრულებელი ხელისუფლება და საკანონმდებლო ხელისუფლება. Ну, ჩვენ ახლა სასამართლო ხელისუფლება, ახლა ასე ვთქვათ, ნაკლებად შედის ჩვენს ასე ვთქვათ, საკურატორო ზონაში, ხო? იყო პრობლემები. კარგია ეს თუ ცუდი? ერთი მხრივ ცუდია, იმიტომ რომ ახდება სათანადო კომუნიკაცია, ახდება სათანადო კონსულტაციები. ხშირად ჩვენ ვითხოვთ ამ კონსულტაციებს და ნაკლებობა ამ კონსულტაციებს. ეს არის ინსტიტუციური პრობლემა თუ პოლიტიკური პარტიის პრობლემა, პოლიტიკური გუნდის პრობლემა? მე მგონი ორივე შეიძლება დასახელდეს. ეს არის გარკვეულად პოლიტიკური კულტურის ნაკლებობა. ჩვენ ბოლო პერიოდში ვნახეთ, რომ ეს ინსტიტუციური პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ჩვენ კოლეგები, რომლებსაც ჰქონდათ პრეტენზიები ამ საკითხებთან დაკავშირებით, დღეს ამბობენ, რომ კომუნიკაცია არის საკმაოდ ინტენსიური და კარგი ხარისხის. მე ვერ ვიტყოდი, რომ ბოლომდე ეს კომუნიკაცია არის მაღალი ხარისხის. თუნდაც საკადრო საკითხებთან მიმართებაში, ბიუჯეტის ფორმირების პროცესში, აქ ყოველთვის არის რეზერვი ჯობა. აქ არის რეზერვი არამარტო ისეთ ქვეყნებში, როგორიც საქართველო, რომ ეს ხოლოდ გება. აქ არის რეზერვები ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყნებისათვის და ეს გარკვეული დაპირისპირება ორშტოს შორის საბოლოოდ მაინც დადებითია ქვეყნისათვის. ისევე როგორც გარკვეული დაძაბულობა მეოთხე ხელისუფლებასთან, არ უნდა გვეფერებოდეთ და ას გვეფერებით და ზოგჯერ ძალიან ასე ვთქვათ, განვიცდით, ხო, ზარ გარკვეულ სიუჟეტებს, მაგრამ ესე საუცილებელია. ხო, დამეთახმებით, რომ აბსოლუტურად აბსოლუტურად არ ერევა უმაღლესი საბჭო თქვენ საქმიანობაში და არც უნდა ერევოდეს. გარკვეული ყველაზე დიდ მიხდებათ, მე საერთოდ მივიჩნევ ის, რომ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ თვალწინ აი ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა სასამართლო ხელისუფლება, რომელიც არ ქონდა. პრაქტიკულად არ არსებობდა. ეს პროცესი მიმდინარეობს და ძალიან დიდი მოლოდინია საზოგადოებაში შინაგან საქმეთა სამინისტროდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფასთან დაკავშირებით. ეს პროცესი სავარაუდოდ შემოდგომაზე მოიკებს ძალებს, როგორც დაანონსა. ეს ყველაზე სერიოზული პრობლემაა დღეს. ძალის მატარებელმა გუნდმა ამ შემთხვევაში, ამ გუნდის ნაწილი ხართ თქვენ და ბუნებრივია საზოგადოება ელოდება შემოდგომას და ამ თვალსაზრისით მიღებულ გადაწყვეტილებებს. Ну, ბუნებრივია თქვენ გესმის, რომ ჩვენ დონეზე ეს არ წდება, მაგრამ ჩვენ ბუნებრივია ჩვენი მხრიდან მივესალმებით ამ პროცესს. იქ არ იქნება მარტივი, არ იქნება მარტივი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, გარკვეული მზაობა ამისთვის არის და საშემოდგომო სესია იქნება ამ ფრთხილზე ძალიან საინტერესო. ამას მომავალი გვაჩვენებს საკადრო პოლიტიკა ახსენეთ, როდესაც ჩვენ კონსულტაციებზე და კომუნიკაციაზე საუბრობდით. წარმომადგენლობით და აღმასრულებელ ხელისუფლების შტოებს შორის. დღეს თქვენმა კოლეგამ და ყოფილმა თანაგუნდელმა გააკეთა ბრიფინგი საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით. გულისხმობ სპორტისა და ახალგაზრდობის ახალ დეპარტამენტის ახალ თავმჯდომარეს, რომელიც დღეს შეუდგა უფლებამოსილების განხორციელებას, მასთან დაკავშირებით, მის ბექგრაუნდთან დაკავშირებით ქონდა პრეტენზიები და ბრიფინგისას მან გააჟღერა, რომ რეკომენდატორი ამ ადამიანის გახლდათ განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრი, რომელიც არის თქვენი არამხოლოდ კოალიციის, არამედ გუნდის წევრი, გულისხმობ საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ შემიძლია რომ არ გკითხოთ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ბუნებრივია და შევესებით ძალიან გულწრფელად გიპასუხოთ, ორნაწილად დავყოფ ჩემ პასუხს. პირველი, ბატონი ვახტანგაძე წლების განმავლობაში მუშაობდა სპორტსკოლის დირექტორად.
და ბუნებრივია იქ ძირითადად ახალგაზრდებია, ხო, დასაქმებულია, ასე ვთქვათ, ვინც დადის ამ სპორტსკოლაში. ეს სპეციფიკა ახასიათებს ამ სფეროს, ხო? ანუ თუ ამ პიროვნების მიმართ არსებობდა შეკითხვები და პირდაპირ გეტყვით, რომ არსებობს გარკვეულ ნაწილში საზოგადოების, ბუნებრივია თავის დროზე უნდა დასმულიყო, რომ ისე ებარა არა თითქმის იგივე საპასუხისმგებლობა თანამდებობა. მისალმებმა თუ არა უშუალო ჩემი გუნდი, მე ამ შემთხვევაში რესპუბლიკურ პარტიას გულისხმობ, პირდაპირ გეტყვით, რომ არ მიესალმება, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ყველა იმ შეკითხვას, რომელიც არსებობს პოლიტიკურ წრეებში, ამ პიროვნების მიმართ უნდა გაცემულიყო სათანადო პასუხები. მაგრამ მე დღეს დაისვა კითხვა. ხო, მაგრამ დღეს არ უნდა დასმულიყო ეს კითხვები. მე წამს უდანაშაულობის პრეზუმციის. ეს სასახაა ჩემთვის. და კიდევ ერთი რამე დავთქვა, მე როცა გავიგე, რომ ამ თემაზე მიდის გარკვეული კონსულტაციები, მე დაურეკე ბატონ აჩილ ხაბაძეს და ვთხოვე, რომ იმ სფეროში, სადაც ასე ვთქვათ, მე რაღაც ჭკუა მეკითხება, ანუ ბოლოს საკურატორო სფეროა ჩემი, მოგესალმებით, კულტურა, სპორტი, მინისტერება, განათლება, მე ვთხოვე მას, რომ გაევლო ჩემთან გარკვეული კონსულტაციები. ეს კონსულტაციები არ შედგა. ამიტომ ავკარგიანობა ამ გადაწყვეტილების სურვილი არ გამოიჩინა, გამოთქვა სურვილი, ეთყობა ან დაავიწყდა ამ კონსულტაციებთან და ან აჩათვალა საჭირო. ამიტომ ავკარგიანობა ამ გადაწყვეტილებისა თავიდან ბოლომდე ეკისრება ამ შემთხვევაში ბატონ აშილ ხაბაძეს. თქვენ ახსენეთ აქ გიორგი თავამაშვილი, როგორც მინისტრი, რომელსაც ასე ვთქვათ, რომის დაქვემდებარებაში შედის ეს დეპარტამენტი, ჩემი მოსაზრებით შეიძლება ვწდები, მისი წარდგინება ვახტანგაძეს იყო უფრო ფორმალური, ანუ ინიციატორი ამ საგადრო ცვლილებისა იყო ბატონი აჩილ ხაბაძე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ღმერთმა ქნას, რომ ამ გადაწყვეტილებამ გაამართლოს. იმიტომ რომ ეს კაცი საკმაოდ ცნობილი პიროვნებაა საზოგადოებაში, სპორტს გულისხმობდა ხელოვნებასაც, თუნდაც ღმერთმა ქნას, რომ გაამართლოს, მაგრამ მე მეჩვენა, რომ კომისიის თავმჯდომარესთან სათანადო კონსულტაციები, კონსულტაციების სურვილი გამოთქვით თავმჯდომარესთან. ბატონო, კონსულტაციების სურვილი გამოთქვით თავრობის თავმჯდომარესთან, რომელიც რაღაც გარკვეული მიზეზების გამო არ შედგა თქვენი ინფორმაციით. თუ გქონდათ ამ საკითხთან დაკავშირებით მინისტრთან კონსულტაციები? ბუნებრივია, ახლა ხო, არის თუ და ლოგიკური რო არ მქონოდა, მე ბუნებრივია ახლა ვერ ველაპარაკებ მინისტრის მაგივრად. ყოველ შემთხვევაში მინისტრი თვლის თავის სფეროში, იმიტომ გამიშტა ბატონ გიორგი. ბატონო? იმიტომ გამიშტა ეს კითხვა, რომ თქვენ ნახსენეთ, რომ ფორმალური როლი შეასრულა და შესაბამისად ამ კითხვა გააჩინა. შეიძლება ბატონი გიორგი თავის ინტერვიუში ამას არ იტყვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღესაც ჰქონდა მასთან საუბარი და მან თქვა, რომ მას აქვს იმედი, რომ ვახტანგაძე გაამართლებს იმ თანამდებობაზე, რადგანაც ძალიან კარგად იცნობს სპორტულ საზოგადოებას. მართალია, კიდევ ერთი ძალიან დიდი სფერო რჩება, ახალგაზრდული დეპარტამენტი, იცით თქვენ, ახალგაზრდობისა და სპორტის საკითხთა დეპარტამენტია. ნახოთ, კიდევ ერთხელ ამბობ, გაამართლებს ამ თანამდებობაზე? გაამართლებს. არ გაამართლებს, მე პირადად პასუხობას დავაკისრებ აღმასრულებელ ხელისუფლებას. და პრინციპში ბუნებრივია საკადრო საკითხები, მათი გადასაჭრია. ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია კონსულტაციის გაწევა, ჩვენ შეგვიძლია ჩევის მიცემა. თქვენი აზრით უნდა იყოს საკადრო საკითხებთან დაკავშირებით კონსულტაცია? მე ვფიქრობ, როგორც პოლიტიკურ გუნდის წევრთან თანამაზრებთ, აქ ინსტიტუციურ კონსულტაციებზე არ მოგ საუბარი, არ გულისხმობ ამას, როგორც პოლიტიკური გუნდის შემადგენელ ნაწილთან. მე ვფიქრობ, ასეთ კონსულტაციებს უნდა ქონდეს ადგილი. კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ წარმოადგენთ პოლიტიკურ ორგანოს, მე ვარ პოლიტიკოსი, მე მაქვს პოლიტიკური ხედვა. ჩვენ ვირჩევთ აღმასრულებელ ხელისუფლებას. აღმასრულებელ ხელისუფლებას არ ევალება პირდაპირ პოლიტიკური ხედვის კონტროლი, თუმცა სასურველია, ბუნებრივია. ამიტომ მე ხშირად მითქვამს მათთვის, როცა ღებულობთ გარკვეულ გადაწყვეტილებებს, ჩვენ ხო არ ვერევით თქვენ საკათო ცვლილებებში და გადაწყვეტილებებში, მაგრამ კონსულტაციები გავიაროთ. როცა კონსულტაციებს არ აქვს ადგილი, ეს ხშირად იწვევს გარკვეულ დაძაბულობას და გარკვეულ არასწორ გადაწყვეტილებებს. და საერთოდ მე ვისულებდი, რომ საერთოდ ოფისიც არსებობდეს ქართული ოცნების ქალაქში, სადაც ეს გუნდი შეიკრიბება. და მინდოდა დამესვა თქვენთვის ეს კითხვა, იმიტომ რომ
თითქმის ყველა კვალიფიციურ პარტიას ქალაქში აქვს ოფისი, სადაც არის შესაძლებლობა როგორც შეკრების, ასევე მოსახლეობასთან გასაუბრების. ამ კუთხით რა მოლოდინი არსებობს, ან რატომ არ არსებობს? ძალიან ბევრი მოქალაქე და თქვენი ამორჩეული სვამს ამ კითხვას, რატომ არ აქვს კოალიციას ოფისი? Сходу сейчас есть такие типа нюра, мне чем тавсац უნდა დაусვა, ხო, როგორც კოალიციურ სუბიექტს. Рато адრე არ დავსვი ესა კითხი. Сходу შორის სულ ახლა ხანს გამიშთა ეს ასეთი სურვილი, იმიტომ რომ იცი თქვენ აგერ ქართო მასმოთ მახსენა რომ ნელ-ნელა გადავდივართ საარჩევნო რეჟიმზე და ამ დროს კოალიციას არ აქვს ის ადგილი, სადაც შეიძლება შეიკრიბოს კოალიციურმა სუბიექტებმა და თქვათ გაიაროს თელი რიგი საკითხებისა. Ну, а ეს არის ერთ-ერთი ნაკლი ჩვენი მუშაობისა. ეს სტილი ხო არ არის კოალიციის, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ ოფისმა შეწყვიტა ფუნქციონირება, თუმცა ადგილობრივი არჩევნებამდე ისევ გაიხსნა და იქ დაიწყო, თქვათ, საორგანიზაციო და სამუშაო საკითხები. იგივე გადაწყვეტილებაც არის ამ შემთხვევაში. Ну, модит ასე გიпасухებთ. სერიოზულად ამაზე ჩვენ არ გვიფიქრია. თუ რატო არ გვიფიქრია, ამას სხვადასხვა პარტია სხვა პასუხი ექნება. თვითონ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ დრო მოიტანა აუცილებლობა ასეთი ორგანოს შექმნისა. შეიძლება, ну, ბუნებრივია, ეს გაკეთებული ხარჯებია, შენობა, პერსონალი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შეიძლება, რა ვიცი, დროის უქონლობა თუ ასე შემდეგ, მაგრამ ასე თუ ისე სასურველი ყოფილიყო, იქნებოდა რომ ასეთი რამ ასეა. გასაგებია, იწურება ჩვენი დრო ბოლოს მაინც თქვენს უნდა კითხოთ აუცილებლად. ამ ბოლო სესიის პერიოდში გაქვთ არა გარკვეული სელექცია გაკეთებული კარგი და ცუდი გადაწყვეტილებების, რომელიც უმაღლესმა საბჭომ როგორც წარმომადგენლობითმა ორგანომ მიიღო? ხო, ან როგორ გითხრათ ახლა ასე რომ ჩამოწერით დადებითი უარყოფით ასეთი რამ არ გამიკეთებია, მაგრამ შეიძლება რომ ტენდენციებზეც ვისაუბროთ. ხო, ну მაგალითად ცუდსა და კარგზე. აი ჩემი კომისიის მხრიდან რო გადავხედოთ, ჩემი აზრით დადებითი იყო ის კონსოლიდირება, რომელიც ჩვენ ყველამ დეპუტატმა გამოვიჩინეთ უმაგრესი სასწავლებლების დაფინანსებასთან დაკავშირებით. გარკვეული ჩვენი ჩარევის შემდეგ გადაწყდა, რომ დირექტორების გასაუბრება, ანუ მეორე ეტაპი, როდესაც ირჩევენ დირექტორებს, უკვე ტარდება აჭარაში და ჩვენი სამინისტრო აქტიურადაა ჩარეული და ჩვენი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს ამ კომისიას. რა შეხება უარყოფით, აქაც ქონდა თქვენ საუბარი, ჩემი აზრით, გავცდებით უფრო, ასე ვთქვათ, უპრიმეულოდ შეგვეძლოთ შეგვეტარებინა თუნდაც მრჩევალთა საბჭოს არჩევნები და აი ეს სასამართლო პროცესები აგვეცილებინა თავიდან. Ну, да, გარკვეული პროცესები კიდევ თვითონ წარიმართა პოლიტიკური, როდესაც უმრავლესობამ დაარკარგა უმრავლესობა, ნახაც ბუნებრივია ყველა წევს თავმჯდომარის მოადგილე. მეც მიმიწვის გარკვეული, ხო? ასე ვთქვათ, ბრალი ამაში, რომ ჩვენ ვერ შევინარჩუნეთ ის ერთობა, რომელიც გონდა თავიდან. ყველა სახლა თავისი თირიფასხმისობა აქვს, მაგრამ არ ვიცილებ თავიდან. და სამომავლოდ თქვენი სადებუტატო საქმიანობა იქნება თუ არა პირდაპირ კავშირში მოახლოებულ არჩევნებთან? Ну, ეს პოლიტიკური ცხოვრების ერთ-ერთი ასეთი ანბანური ჭეშმარიტება, რომ საერთოდ ითვლება, რომ აი კოალიციის გადაწყვეტებას ელოდებით. Რა სტრატეგია ექნება? 1 ნოემბერს, როცა ჩვენ ასე ვთქვათ, უკვე გავხდით დეპუტატები, უკვე მეორე დღესვე დაიწყეს საარჩევნო პროცესი. პრინციპში ასე უნდა იყოს. რაც შეეხება კოალიციას, ჩემი აზრით კოალიცია შეინარჩუნებს იმ ერთობას, რომელიც ახლა გააჩნია და ჩემი აზრით მაინც დარჩება ძირითად მოთამაშე ამ საარჩევნო პროცესში. გარკვეული იმედგაცრუება ყოველთვის აქვს ადგილი და არა მარტო საქართველოში, მთლიანად სოფლიოში მოგეხსენება თქვენ. უკვე ასეთ ტერმინის გაჩნდა პოსტარჩევნების შემდგომი ეკონომიკა, ანუ ბევრი დაპირებების შემდეგ რაღაც იმედების გაცრუება, ამას დაემთხვა კრიზისური მოვლენები მთელ სოფლიოში მოგეხსენება და ამას დაერთო რუსეთ-უკრაინის ომი და ბევრი სხვა პრობლემა ობიექტური ხასიათისა.
მაგრამ მიუხედავად ამისა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულად რეიტინგი მართველი გუნდისა დაეცა, ეს არ აისახა იმაში, რომ რომელიმე სხვა პოლიტიკურ სუბიექტს ეს რეიტინგი გაიზარდა. ამიტომ ჩვენ მივიღებთ ძალიან საინტერესო პოლიტიკურ კონფიგურაციას ჩემი აზრით 16 წელს, ჩემი აზრით ისე და ისე. მომავალი მოწვევის უმაღლეს საბჭოში. მათ შორის უმაღლეს საბჭოში. სახელი არ შეეცვალა მანამდე, როგორც ჩვენ. მანამდე არ შეეცვალა სახელი. კეთილი. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით გადაცემაში, გისურვებ წარმატებებს, ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ დასკვნითი ნაწილის სტუმარი გახლდათ უმაღლეს საბჭოს დეპუტატი, კოალიცია ქართული ოცნებიდან ბატონი გიორგი მასალკინი. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისთვის.